უალერსია. დედასავი საყვარელი. საყვარელი. კარგი. როგორია ჩვენი დედაენა? როგორია? უძველესი. კიდევ მადლია. დიახ. უძვირფასესია დედაენა. მოდი გუშინ სასწავლო ჩავიკრათ დედაენა და მოვიფეროთ ლამაზი გამონათქვამები, ტატო. საქართველო არსებობს და ჩანს არსებობს. ერთადერთი ხარ დედაენა სამშობლოში. მედია? დედის სურნელება ქვის, დედის დაფერება და ნალერსალა. მარტო? ჩვენი ოცნების პირველ წყარო ჩემ მოჭხრიარე. სმენა ხარ ჩვენი უკრანების გვირგვინი ქვია. საქართველოს თეთრი გაგაჩინა ზენა, ხმათა ხავერდების დამარცხოვის ენა. ენა ქართული რა არის ჩვენი? ენა ქართული დედაა ჩვენი. ენა ქართული ძალაა ჩვენი. ენა ქართული სიტყვი და ხოცით ქართველი კაცის. ენა ქართული. ენა ქართული მონელი მაგის ზეცისა ენასა. ენა ქართული. ენა ქართული საამბო და საგალობი. საამბო და საგალობი. კარგი. ვინ შეადგინა თქვენი დედაენა? თუმცა იაკობ-გოგებაშვილი სულაც არ არის ჩვენი თანამედროვე. იყო ძალიან დიდი ხნის წინ ცხოვრობდა. მე-19 საუკუნის ბოლოს. დაიბადა 1840 წლის 27 ოქტომბერს სოფელ ვარიანში, ღარიბი მღვდლის ოჯახში. იაკობმა ძალიან კარგი განათლება მოიგო. დიდი პედაგოგი გახდა და მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ბავშვებსაც ზრუნვას მოახმარა. მან ძალიან ბევრი წიგნი დაწერა და მათ შორის ყველაზე გამორჩეულია აი თქვენი დედაენა ბავშვებო. ამ დედაენაზე ძალიან ბევრი თაობა აღიზარდა და იმედია აღიზარდება ძალიან ბევრი თაობა მომავალშიც. დედაენას ქართველმა ხალხმა მადლიერების ნიშნად ძეგლი დაუდგა. იაკობ გოგებაშვილი დაკრძალულია თბილისში, ქართულ მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში, თაწმინდაზე. როცა მოხვდებით თბილისში, აუცილებლად უნდა მოინახულოთ იაკობის საფლავი. ჩვენ 4 წლის განმავლობაში ალბათ გვექნება ამის საშუალება, რომ წავიდეთ და პატივი მივაღოთ მის საფლავს. იაკობი ბავშვებო უკვდავყოფილია ქართველი ხალხის გულში და მე შევეცდები, რომ თქვენს გულშიც უკვდავების სახელი დაიგვიროს. კარგი, რით იწყება დედაენა ბავშვებო? სანამ იაზე გადავიდოდეთ, მოდით ვნახოთ იაკობ გოგებაშვილის ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალა, რომელიც თქვენ მოგიმზადეთ. აი ამ სახლში დაიბადა ბავშვებო იაკობ გოგებაშვილი სოფელ ვარიანში. ასე გამოიყურებოდა დიდი მწერალი. პირველი დედაენა, ასეთი იყო პირველი
იარო. Ale გადახურდე, ჩვენი ქვეყნის მინდორზე, ია ბუჯაურად ამოდი. არა, სულ უჯარ გადაებურება ხოლმე. მაშინ როდის ევლინება ია ქვეყანას? თავიანდნავაზით გადახურის მახარებლად, ბუჩქი ძირებს, რუსთანაია მოექი. მოვაია და იწყება ბუნების გამოყენება. ეხლა შემოდგომაა. ნახეთ გაიხედეთ გარეთ როგორი წვიმიანი ამინდია. მე ვერ შევძელით თქვენთვის ნამდვილიები დამეკრიფა და მომეტანა. მაგრამ თუ კი თქვენი სურვილი იქნება, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ საფუძველზე გაზაფხული მოვიწვიოთ. გინდა? გინდა! ხო, პარტამასწავლებლებს მოგვიყვანოს გაზაფხული.
თავისი მოკრძალებით, თავისი ქცევებით, მიმზიდველობის, მომხიბველობის სიმბოლოდ არის აღიარებული. ია, ბევრი პოეტის მუზა გამხდარა. მე მინდა წაგიკითხოთ თანამედროვე პოეტის თამარ ბროლაძის ლექსი „გაშთვალება ია“. მოვსვათ იბეოს. გაზაფხული მოსულიყო, ცას მომზერდი მზიანს. მივალ ბაღში ჩამოვჯექი, მივესალმე იას. გამიღიმა გადამხოცნა მოსთვალება იამ, მომეფერე შევთავაზე, მეგობრობა გინდა. ვერისვენებს კოხტა ია, ცდილობს რაღაც მითხრას, მაგრამ ვაი მისენაზე ვერ გავიგე სიტყვას. ბოლოს თავი დამიხარა მე თანხმობის ნიშნად, შევფიცებ ჩვენ მეგობრობა, მე და კოხტა ია. მე ვარდებს მივესალმე, შეღებილი წითლა. მოვიკითხე შროშანები ტიტა და გვირილა, მაგრამ ვაი ამ დროს თურმე გამებუტა ია. კითხე ჩემთან მეგობრობა, ნუ თუ აღარ გინდა. შემომხედა, დაიმორცხვა ცრემლებს ცრემლად ყვიდა. მერე შერიგების ნიშნად თითქოს გამიყიმა. ისვე გულში ჩავეყარი პაწაწინა ია, ისიც თითქოს მომეკრა და თვალებს მორცხვა თხრიდა. თქვენ რა იცით რა ძალავს, ლოშთვალება იას, თქვენ რა იცით როგორ მიყვარს, ჩემი კოხტა ია. დიდი მადლობა ბავშვები. რატომ არ შეიძლება ეს წიგნი ხვალ შევატარო? დედაენაც ხომ პირველია და წიგნთა ყვავილებში. დედაენაც ხომ იქ იწყება. თქვენ უკვე კარგახანია გადაშალეთ ეს წიგნი და შეაბიჯოთ მის საოცარ სამყაროში. მოდით გამიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები. რა ნახეთ დედაენაში? ლილე, რა ნახეთ დედაენაში? ესე გალობი ზეუცი იასა და წყაროების პერიოდში. ცია კონდენსატზე ხალი ჩამოატარა. ქვას დუმეს ვიდოშეს ხავს მერცხლა. ათანდი მაღირიღი მტები გადინადირა ხუთკუპურა გვაღიღი და დაქმნუა გვაღირა. იგნის ბატლი ჩაიყვა და გაგიდაია. მოჩუჩუა საწაფები წაგდაია. ვიჩადოთ სილამაზე ზეცეზია ყველა პური შევა ციგნი ხომებში დედაენა თესერაგან საქართველოში. მოწყობიარე და კანური ჩვენი სისტემები. იახვანი ვერწალე გავს როდა ჟამი ვერწალს დაგადულად მოვჩუქჩუხებს სალამობს ლერწა ათანდიდა თითებდა ოცნები რომ გადაში ხაფრები რომ ჩაგაშუქოს ლერწა იება ტროპიკურებია ლება დამისხავს. მე ყველგან წამეხია მიმღერია. ხალმევლია დედამიწა შორი ძადა მიდიკი დედა დამყაროდა მეშკილი. დედაენა სულზე ზე ჩასმული ვარძის ყბლაში დედის უპესავი თბილი დედის გამიმები მსგავსი დედაენა ვარდობის vera გვიძდა ყავის გაშლის თებ გაშლილებს ხედავჭიდებს ეგინება გოგებაში. დედაენა ნაძვის თვალი კარს მომუყეს პირველ დიდის სულ პირველი ცოლის ყვავი. აია აიქითი დედაენა ყაყაჩოთა ფუცლები და ცვივა ცვალი დედაენა იამნანის ხმანკბილი და ხმანდარი კარგი, ბავშვებო, ძია იაკობისათვის დედაენა და დედა სამშობლო განუყოფელი ცნებები იყო. მას ძალიან უყვარდა თავის სამშობლო. თქვენ გიყვართ თქვენი სამშობლო? ქვია თქვენი სამშობლო? საოცნებო მხარექვია. ყველგან მზედა ვენახია, თემგი და ადამიანია. იქ მტკვარი და ლიახვია. კლდიანია, მზიანია საქართველო. ამ სიყვარულს ვეღარავს ბოლო, სადგებარი ლაბძნობა ამხელა. იქნებ იმისთვის მიყვარხარ მხოლოდ, რომ საქართველო გვია სახელა. წინას მაგაც ნათმიდანი დაბაჯახმას ერვალება აქ მზევდა დამარგან შახას კალბი მღერვალი აქ მეგობდა გორგასალი, დავით მეფე აქ მეგობდა, რომ გერგული მიდაწყალი, საქართველო დარჩენილა. აქ
წყალი და მიგვიწყოდეს ეკენიან გზაზე წმინდა გიორგიდან მიმოჯვარ. ამინ, ღმერთმა გისმინოთ, ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენი სამშობლო ივერია, საქართველო გავწმინდეთ და თქვენ მისი ღირსეული შვილები გახდეთ. მე მინდა ჩვენი გაკვეთილი დავასრულოთ ძალიან მხიარული სიმღერით, ქართული ანბანი. ჩვენი სტუმრები არიან ბაბილინა და ბასილიბუბოს ბავშვები. სამდათვლაში დავდგეს წრეზე. 1 ასეთი გავუშვით ეს ვისაც 2 და 3. კარგი. საერთოდ მივიღო ისე როგორც ჩამოყალიბებულმა მოსწავლეებმა ეს 100 ადვილად არ ხდება.
ეს ძალიან დიდი შრომის შედეგია ამ მომენტში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია დიდი შრომისათვის. ძალიან დიდი მადლობა საყვარელო ბავშვებო, თქვენს მაია მასწავლებლებს ეს შრომა დაუფასე. და მე ჯერა თქვენ ნამდვილად მესეული ქართველები ექნები. და მინდა შეგახსენოთ თვითონ იაკობ გოგებაშვილის სიტყვები. მე დედაენის დაწერაგი არ გამჭირვებია, მისი განცვა გამიჭირდა. მე ნამდვილად ჯერა თქვენის ქართველები იქნებით, რომლებიც ქართულ ამბავს დედაენას გაიცავ, ძალიან დიდ ხანს და თაობიდან თაობას გადასცემ მის სიყვარულს. წარმატებებს ვისურვებ, ასეთი ლაღები, ასეთი მხიარულები, ასეთი საყვარელი იყოს თქვენი ცხოვრების მანძილზე. ეს ბავშვობა ბედნიერი ყოფილიყოს და ბედნიერი ქართველები გაზრდილიყოს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს ვისურვებ. მადლობა. მე დავტოვებ ბოდის მოგიხდით აუცილებელი დიდი მადლობა პირველ რიგში ბავშვებს. ძალიან ლამაზები იყავთ, ძალიან კარგები იყავთ. მაია მასწავლებლებს დიდი მადლობა, ჩვენ ვიცით, რა ყველა შრომა ჭირდება. შეიძლება დრო დიდი არ იყო ეს რაც ჯანმრთელობა, ძალიან დიდი ამ მოკლე დროში ბავშვებმა თავიანთი შესაძლებლობა არაჩვეულებრივად აჩვენეს. ისურვებთ იაკობის მადლობას ხოლმე. ვიდრე დედამიწა დაიბრუნებს, იაკობ გოგებაშვილის სულთნობა ბავშვებმა. დედაენის მადლი და შობელი პარამეტრი და დედაენის მადლი განწყობილების ცხოვრების ფონდი. დიდი მადლობა. როგორც მონათესავე კოლეგა მეც არ შემიძლია კულტურულად გავიდი ამ მომენტიდან და ამ ლამაზი სივრციდან და დარბაზიდან. ბავშვებო, ერთხელ დაბადებული ქართველი ხელმეორედ მაშინ იმადება, როცა იაკობის დედაენას აიღებს ხელში. აიღებს, გაშლის და ამ სამზეულს სხვანაირად დაინახავს. პირველ რიგში მის ყდაზე გამოსახულ ბულბულს დააჭერს, ხელს არ გამიფრინდესო. მერე გადაშლის და ისურნელში გაერთება. მე გისურვებთ, რომ ამ ისურნელით იყოს განედლებული თქვენი ცხოვრება, რადგან ამ კეთილმა ძიაკაცმა გისახსოვრა დედაენა. პატარები ჟეამული იყო მისი შვებალ ხენა, ნორჩგულებში ჩაგვისახა. საქართველოს მზედამიწა, საქართველო გიყვარდეთო, როგორც შვილებს დაგამიწათ. აბა თქვენ იცით, როგორ დაიცავ, როგორ მოუვლით ამ სამღვთაებრივ სამონჯეს, მამულს, ენას, სარწმუნოებას. მე მჯერა თქვენ, მე მჯერა, რომ ღირსეული ქართველები იქნებით და ალბათ მაია მასწავლებელი 100 წლის შემდეგ იქ გაცოცხლდება, იქ გაიგონებს თქვენ ხმას, რომ იცავთ, უვლით, გიყვართ მამული, ენა, სარწმუნოება. მე უზომო დიდი მადლობა ბავშვებს, მაია მასწავლებელს, მშობლებს, რომ ასე ლამაზად წარმოაჩინეთ თქვენი შვილები, ასე ლამაზი ფორმა მიეცით და ჩვენს ოპერატორს პარას მინდა დიდი მადლობა გადავუხადოთ. ყოველი შემძლე ჯადოქა. ჯოხი მოუყვრია ხელში და დაკრავს და გაზაფხული მოგიყვანა. სუპერას მშობლებს, სუპერას დირექციას, რომ ასე უწყობს ბავშვებს და ამ ლამაზ გარემოში ეს დირექციის დამსახურების გარეშე არ იქნებოდა. მე ისე მოხიბლული ვარ ლამაზი გარემოთი. დიდი მადლობა დირექციას, რომ ასეთი ლამაზი გარემო დაახვედრა ამ ბავშვებს 1 სექტემბრისათვის და ეს ერთი და სხვა მრავალი ბავშვებო, მადლობთ ყველაფრის. ამოდი დიდი მადლობა. ბავშვების სრულდება ძალიან ეს ასაც უნდა და ეს ძალებალებია. დღევანდელი სიძველა არის და თუნდაც ყველაფერს თავი დავანებოთ ის რომ ეს ბავშვები უკვე წამოსული არიან და რასაც ქვია მასწავლებელი და რასაც ქვია მოსა. თქვენ ვარაჩვეულებები და კარგები ხართ, ამაზე საუბარი არ არის და ყველას რა მაგლები ხართ. ყველას მინდა გავუწო. ყველას მინდა მოგვითხრა. ჩამხარეთ რომ აი ესეთ და პროცენტი კეთილიც უნდა. არაჩვეულებები გადასარევები. მადლობა თქვენ შევეცდით. ვისაც
აი ეს პირველი დიდი ღონისძიება, პირველი დიდი თქვენთვის სასკოლო ღონისძიება, სასკოლო გაფრთხილების პირველი დიდი, აი ესეთანაც დაგიკავებულებს და გამილამაზებულებს. ძალიან დიდი მადლობა შევდებს, იმისათვის რომ მოგვიყვებით და მე დარწმუნებულია რომ აი ეს ღონისძიებებში თქვენი პრობლემის სწავლების მანძილზე ასეთი ღონისძიებები მაინასწორებლებთან, სხვა მასწავლებლებთან ერთად ბევრი გვექნება ძალიან და აი ესეთივე შემართება ბავშვებმა, ესეთივე სულისკვეთება, აი ეს პირველი სიყვარული იმ დედაემისა, რომელსაც ყველაფერი სიყვარული ეწევა. შემდეგ უნდა გახდეთ თქვენი ცხოვრების მამისი. უფ, კიდე მაგრევე ხარ. ძალიან მოდი მეთვალებოდეთ, განოცული იყავით. უფლის ადამიანის და კაცის განოცული იყავით და ვერტო წარმატებული იქეთ. კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით. ასწავლების მოწავლეების შორის კოლეგებს იმისათვის რომ ერთმანეთთან თანამშრომლობთ, ესეთ კარგ ღონისძიებებზე გავიწყდეს ვაწყობთ. მაგრები რა. იმიტომ რომ სულ არასდროს ბარი, სულ ჩუმად წერს, ჩემი საყარელი მაინდა. სხელია რომ აიამასების მოყავს და მოვიდენიებ და მე მაჩი. აი ამისთვის, იმისთვის რომ აი ასეთი თბილი, ასეთი კარგი გარემო შევქმნი, აი პატარებს. იმისთვის რომ ამ სოციალიზმის ასეთ მოკლე დროში ძალიან დიდ მადლობას და მე მგონია, ჩემი ყოფილი მოსწავლეები, ჩემი მშობლები რაღაცას გამოვხატავ ამ თემაზე. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ძალიან მომეწონა ყველაფერი და პირველ ვაჟდებ რომ ამ კლასს როდესაც ღონისძიება იქნება პროვინციის უნდა დადეს. იმიტომ რომ ესენი ჩემი ზოგიერთები ჩემი შვილიშვილებია. ეს გვანცა და ხაჭნა ჩემი მოსწავლეები. იმათი შვილები გამოდის შვილიშვილები. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი შვილიშვილები ყოლი რამე ამ კლასში ძალიან დიდი მადლობა ყველას ისე მომეწონა ვეღარ ლამაზი მე ვაშუქე და აი მეორე გამოჩიგდა და ლამაზად დაიწყო. ვეღარ და ესე ლამაზად. დიდი მადლობა ხელი ჩაძიეთ აწიებ თავები ზემო მე მინდა მოდი ჩემი მასწავლებელია უნდა ჩამომარებინოს 1000 ლარიანი უნდა გამხატოს ჩემი მასწავლებელია ამოიხედეთ ყველამ თავები სამაგერო ჩემი რასაკლასა დაავდე. ნეო გადაი. ერთი კიდე. აი ხელი. ერთი კიდე. გამოვხედე. გადაი ასი. ამის ხელი ერთი